მოგესალმებით ყველას, თქვენ იმყოფებით არხზე, ისწავლე ყველაფერი კომპიუტერზე. დღევანდელი ვიდეოთი მე მინდა დავიწყო კიდევ ერთი ახალი სრული ვიდეო კურსი ჩემს არხზე, რომელიც დაკავშირებული იქნება CCleaner-თან. ეს არის საკმაოდ კარგი და პროფესიონალური აპლიკაცია, პროგრამა, რომელიც გვეხმარება კომპიუტერის კონფიგურაციაში. ამ კონკრეტულ პროგრამას გააჩნია ძალიან ბევრი კარგი ფუნქცია, რომლის მეშვეობითაც შეიძლება კომპიუტერის გაწმენდა, მისი კონფიგურაციის, ასე ვთქვათ, მოგვარება და უკეთეს კონდიციაში მოყვანა, რეესტრის გასუფთავება, დაგროვილი ქეშის წაშლა და გარკვეული პრობლემების მოგვარება, რომელიც შესაძლოა ჰქონდეს ამ თუ იმ სიტუაციაში თქვენს კომპიუტერს. ამ პროგრამის შესახებ მე გადავიღებ სრულ და დეტალურ, ასე ვთქვათ, კურს, სადაც გავივლით თითოეულ ფუნქციას თავიდან ბოლომდე, თუ რა შეუძლია, როგორ მოქმედებს, როგორ მუშაობს, რა სიტუაციაში უნდა გამოვიყენოთ ესა თუ ის ფუნქცია და კონკრეტულად რას ემსახურება ესა თუ ის გრაფა ამ პროგრამის მენიუში, რის შედეგადაც მე თქვენ გასწავლით ამ პროგრამის გამოყენებას სრულად. და ვიმედოვნებ, რომ ეს კურსი გამოგადგებათ ისეთ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ გარკვეული პრობლემები და ხარვეზები კომპიუტერში. ვინაიდან და რადგანაც ამ პროგრამის მეშვეობით, როგორც მე უკვე ვთქვი, შესაძლებელია კომპიუტერისა და სისტემის გაცილებით უკეთეს მდგომარეობაში მოყვანა და მისი მდგომარეობის გამოსწორება. პირველი ვიდეო იყო გარკვეული შემეცნებითი და გარკვეული საინფორმაციო ხასიათის ვიდეო, რომლის მეშვეობითაც მე შევეცადე გადმომეცა ინფორმაცია და გამეზიარებინა თქვენთვის ის ფაქტი, რომ ჩემს არხზე იწყება ახალი კურსი სრულიად ახალ პროგრამაზე. თვითონ ეს პროგრამა იქნება, რა თქმა უნდა, პროფესიონალური ვერსია, რომელსაც სჭირდება ლიცენზიის შეძენა, მაგრამ პირადად მე მეგობრებო, ვიდეოს აღწერაში მიუთითებ ლინკს, რომლის მეშვეობითაც თქვენ შეძლებთ ამ პროგრამის გადმოწერა სრულიად უფასოდ და გექნებათ მისი პროფესიონალური ვერსია, ისე რომ არ გადაიხადოთ არანაირი თანხა ლიცენზიაში. დღეისათვის კი სულ ეს იყო, რაც თქვენთვის მინდოდა მესწავლებინა და გამეზიარებინა. ვიმედოვნებ, რომ მოგეწონებათ ეს სიახლე და თქვენთვის ასრულებ და სასარგებლო საქმეებში გამოიყენეთ ამ ძალიან კარგ და უნივერსალურ პროგრამას. ყველას კიდევ ერთხელ გიხდით ძალიან დიდ მადლობას ყურადღებისათვის. თუ რომელიმე თქვენთაგანს გაგიჩნდებათ რაიმე სახის შეკითხვები, თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ ეს შეკითხვები კომენტარებში ან დამიკავშირდეთ უშუალოდ მე, ჩემი იმეილისა და Twitter აკაუნტის გამოყენებით, რომელიც ასევე მითითებულია ვიდეოს აღწერაში. ყველას კიდევ ერთხელ გიხდით ძალიან დიდ მადლობას ყურადღებისათვის.